მე დარიელი ვარ 15 წლის დამწყები ფოტოგრაფი დიდი ხანი არაა რაც ფოტოგრაფია გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში რამდენიმე თვის წინ დღის ცენტრში ტრენინგებში მონაწილეობა შემომთავაზე სხვა ბავშვებთან ერთად არჩევანი დიდი იყო სხვადასხვა სფეროდან ფოტოგრაფია გავიგონე თუ არა მაშინვე გავიფიქრე რომ ამას ავირჩევდი არ ვიცი რატო მანამდე არასოდეს მქონია შეხება ფოტოაპარატთან ბევრს ფიქრობდი ზოგადად ქუჩაში ბევრი დრო გაქვს ფიქრისთვის ვიჯექი და ვაკვირდებოდი ხალხს ქუჩებს ტროტუარებს დანგრეულ შენობებსა და ლამაზ სკვერებს ადამიანები სხვადასხვა თვალით უყურებენ სამყაროს ქუჩა სხვანაირი ჩანს თბილი ოთახის ფანჯრიდან სულ სხვანაირია სინამდვილეში ჩემს გონებაში მუდმივად იქმნებოდა სურათი კადრი განსხვავებული სამყაროს სამყაროსი რომელსაც მხოლოდ მე ვხედავდი ადრე არასოდეს მიფიქრია ფოტოგრაფიაზე ვერასოდეს წარმოვიდგენდი ჩემს თავს ფოტოაპარატით ხელში თუმცა აღმოჩნდა რომ სწორედ ეს იყო რაც მჭირდებოდა ასე გახდა ჩემთვის ფოტოგრაფია საშუალება რომ დამენახებინა სხვებისთვის სამყაროს ჩემეული ხედვა დავიწყე ნულიდან ფოტოაპარატი პირველად ხელში სამი თვის წინ ავიღე ჩემმა ტრენერმა პირველად სამი თვის წინ მასწავლა თუ როგორ უნდა შემირჩია კადრი ამეწყო კომპოზიცია შემდეგ კი მივყევი ჩემს შინაგან სამყაროს და ასე გადავდგი პირველი ნაბიჯები ამ სფეროში სიმართლე გითხრათ მოულოდნელი იყო როდესაც ჩემმა პირველმა ფოტოებმა დიდი მოწონება დაიმსახურა გამოფენაზე სადაც თითქმის ყველა მათგანი გაიყიდა დიდი სურვილი მაქვს რომ ფოტოგრაფია ჩემს მომავალ პროფესიად გადაიქცეს ამ ეტაპზე ჩემი ოცნებაა მქონდეს საკუთარი ფოტოაპარატი რომ თავისუფლად შეუძლო გადაღება უფრო მეტად დავიხვეწოდა ვიპოვნო საკუთარი თავი მინდა რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ხედავდეს ჩემი თვალით დანახულ სამყაროს